2 აპრილი აუტიზმის ცნობადობის ამაღლების მსოფლიო დღეა. აუტიზმი არ არის დაავადება. არ გარიყო, იმეგობრე. რა არის აუტიზმი? რა ახასიათებს მას? კომუნიკაციის სირთულე. ქცევითი აშლილობა. მეტყველების პრობლემები. აღქმის სირთულე. მითი თუ რეალობა? აუტიზმის მქონე ადამიანს არ სურს მეგობრის ყოლა. მითი. აუტიზმი მხოლოდ ბავშვებს ემართებათ. მითი. თუ შეეხებით აუტისტს, გადაკეტებად. მითი. აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვს არ შეუძლია სკოლაში წასვლა. მითი. აუტისტურ სპექტრის მქონე ყველა ბავშვებს უჭირს მეტყველება. მითი. აუტიზმი განკურნებადია. მითი. აუტიზმის მსოფლიო დღის აღნიშვნის მიზანია გაზარდოს საზოგადოების ცნობიერების დონე აუტიზმთან დაკავშირებით. ასევე ხელი შეუწყოს აუტიზმის მქონე ადამიანების ფუნდამენტური უფლებების დაცვასა და რეალიზაციას. 2 აპრილი აუტიზმის ცნობადობის ამაღლების დღეა. მიიღე. შეიყვარე. მხარი დაუჭირე. დაეხმარე განათლების მიღებაში. დაიცავე უფლებები.